ჩვენმა რეიტინგების კვლევა მაჩვენა, რომ ქართველი რუსეთუმეები თითქმის არ გვიყურებენ. ამიტომ გთავაზობთ ახალ რუბრიკას, მათ შემოსატყუებლად და მერე გადმოსაბირებლად. ყველაზე სტრატეგიული რუბრიკა, შორტს მიმავალი გეგმებით, ზატო. ლარი 2:82-ზეა. ზატო ზაფხული მოვიდა. ირაკლი ღარიბაშვილი გააქტიურდა. ზატო ემზარყვიციანი გაჩუმდა. ეკონომიკა სწრაფად ვერ ზრდით. ზატო ერთ თვეში საზამთრო შემოვა. და პამიდორი სუმს დააყენებს. ქვეყანა თავზე გვემხობა. ზატო რუსეთი არ ღიზიანდება. ტერიტორიები დაუკარგეთ, ზატო გავიზარდეთ. ეს ბოლო ჩვენ არ მოგვიფიქრებია. სალომე ზურაბიშვილმა თქვა. ოღონ ზატოს გარეშე. მე ვარ მიშა მშვილდაძე და თუ გინდათ ნახოთ ჩვენი ვიდეოები, დაალაიქეთ ჩვენი პეიჯი. თუ არ გინდათ ნახოთ, მაინც დაალაიქეთ და ვიდეოები რომ ჩაერთვა თვალები დახოჩეთ.